Reklamis შემდეგ რუბრიკა ბათუმელით გიბრუნდებით. Ამ კვირის სტუმარი ასოცირებული პროფესორი, ლექტორი ახალ ქართულ ლიტერატურაში მალხაზ ბალაძე გახლავთ. ბატონო მალხაზ, რას ნიშნავს თქვენთვის ბათუმი და ბათუმელობა? რას ნიშნავს ამ ქალაქის მკვიდრობა, რაიმე განსაკუთრებულთან თუ ასოცირდება? გვესაუბრეთ ამის მასალაში. რა თქმა უნდა, უბრალოდ მე არ მინდა რომ ვიყო შაბლონური, რომ აი ბათუმელობა ნიშნავს ამას, ბათუმი ეს არის და რაღაცის შემოვიფარულო. ყველაზე მთავარი არის, რას გრძნობ ადამიანი შენ თვითონ, სადახარ. პირველი ის არის, რომ უფალმა მოგანიჭა შენ ამ კუთხეში ცხოვრება, ამ ქვეყანაში ცხოვრება, ამ ქალაქში ცხოვრება. ეს არის შენი ბედი. ყოველთვის ადამიანი უნდა დაფიქრდე, რატომ? რა არის ის ნიშნები? უფლის საჩუქარი, იმიტომ რომ ეს საჩუქარია, თვითონ სიცოცხლეა საჩუქარი, აქედან გამომდინარე საჩუქარი არის ის, რომ შენ გერგუნა ეს უმშვენიერესი მხარე, სადაც უნდა მოხდეს შენი შესაძლებლობების, შენი მსოფლმხედველობის, შენი პიროვნების ჩამოყალიბება და რატომ უფალმა ინება, რომ ამ პირობებში მომხდარიყო ეს? ეს არის ძალიან ისეთი გამოცანა, ნებისმიერმა ადამიანმა უნდა იფიქროს, ზღვა, ჰაერი, მთები, მენტალობა და ასე შემდეგ. აბსოლუტურად გეოგრაფიულიდან დაწყებული მენტალობის ჩათვლით. ეს არის შენი საჩუქარიც, ეს არის შენი გამოცდაც, შენი განვითარებაც, შენი თვითშემეცნებაც. აი ამ კუთხიდან ვცდილობ მე რომ ამოვიცნო რა არის ჩემთვის ეს სამყარო და ეს ბათუმი. თუ გარეგნულად ვიტყვით, ეს არის ძალიან ლამაზი პატარა საპორტო ქალაქი, გალაქტიონს ვერ გადავაჭარბებთ, რომ იგი ფანჯარა აღმოსავლეთით და დასავლეთით, არაჩვეულებრივი მართლაც გეოგრაფიული არეალი, არაჩვეულებრივი შესაძლებლობები, ჩვენს პატარა ქვეყანაში ეს ქალაქი თამაშობს და მე შემიძლია ვთქვა, რომ უფრო დიდი როლის თამაში შეუძლია, როგორც პოლიტიკური, კულტურული, ეკონომიკური, აი ხელოვნების ნებისმიერი კუთხით ეს არის საოცარი შესაძლებლობების ქალაქი, რომელსაც უფრო მეტად და მეტად ჭირდება გამოყენება. ეს არის შეიძლება ვთქვათ, რომ მართლაც მარგალიტია საქართველოში, რადალევს ულამაზეს კუთხეებს, რადალევს იმ სიმდიდრეს, იმ ღმერთის ნაბოძებ ქვეყანას, რაც ჩვენ გვერგუნა და ბათუმი ერთ-ერთი უმშვენიერესი რამ არის. ადამიანი ისე შეერწყვევი ხოლმე ბათუმს, ისე გახდება შენი შინაარსი, შენი მოქმედების არეალი, შენი სუნთქვა, ეს პოეტურად რო ვთქვათ, რომ აი უმისოდ არ შეგიძლია. ხშირად მეუბნებიან ხოლმე ახლობლები, რომ წავალთ, მე ნოსტალგია გვაქვს, ვინც ბათუმში, აჭარაში არ ცხოვრობს ხოლმე. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ბათუმს საკმარისია, რომ 2-3 დღით მოუცილდე ხოლმე, ჩემთან სოფელში გავიდე, ხელად ნოსტალგია მიჩნდება. ეს ძალიან მყუდრო, ფილოსოფიური, ძალიან საინტერესო, ღრმა და ამოსაცნობი ქალაქი და ამოსაცნობი კუთხეა. თავისი ლამაზი ისტორიით, თავისი მოკრძალებული, მხატვრული, პოეტური შემოქმედებითი წვლილით, თავისი ლამაზი ისტორიით, ძველი ბათუმი, თავისი კინო თბილისებით და ასე შემდეგ, რომელიც ვითარდება და კიდევ უფრო უკეთესად განვითარდება. მე დარწმუნებული ვარ. რა შეცვლიდით ბათუმში, თუ რამე შეცვლიდით, როგორც ხედავთ მომავალში ამ ქალაქს და რა არის ამ ქალაქის განვითარების გეგმა თქვენი თვალი, თქვენი ხედვით? სიცოცხლის უნარიანობა. პირველი დავიწყოთ აქედან. არსებობს გარეგნული მხარე, არსებობს ფასადი, არსებობს შინაარსი. ბუნებრივი ამ მატერიალურ სამყაროში ადამიანები ხშირად უფრო ყურადღებას გადავიტანთ ხოლმე გარეგნულ მხარეზე. ეს ძალიან კარგია. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ის რაც ბათუმში გაკეთდა ბოლო პერიოდში, ხომ თავისთავად მშვენიერია, ლამაზია, სასიამოვნოა, ესთეტიკურია, ბუნებრივია. მე ახლა არქიტექტორი არა ვარ, რომ განსაზღვრო რა არის არქიტექტურულად ლამაზი არა, მაგრამ ზოგადად მაინც ესთეტიკური და მშვენიერია და ბუნებრივია, შეიძლება მეტი გაკეთდეს. მაგრამ მე ვიტყოდი ერთ რამეს, რომ თუ გარეგნული მხარე წავიდა წინ, მე ამას ვერ ვიტყვი შინაარსობრივ მხარეზე სამწუხაროდ. იმ სფეროებში, სადაც მე მოღვაწეობ, ეს იქნება პედაგოგიკა, ეს იქნება ასე ვქოთ პედაგოგიური მოღვაწეობა, ეს იქნება ხელოვნება, ეს იქნება მცირეოდენი ბიზნეს თეორიებთან შეხება, ეს იქნება სპორტი, რომელშიც მე პროფესიონალი გახლავარ და ასე ვქოთ აღმოსავლური ერთაბრძოლების ოსტატი სხვადასხვა მიმართულებით, რომ ადამიანი რომელსაც მაინტერესებს ღრმად მთელი ფილოსოფიური კუთხე, თვითონ ადამიანის რაობისაც, საბრძოლო ხელოვნებებისაც და ასე შემდეგ. მე ვერ ვიტყვი, რომ ჩვენ სიღრმეში წავედით, მე ამაზე გული მწყდება. თუმცა პოტენციალი ძალიან დიდია. ჩემს ხელთ რომ იყოს, როგორც ფინანსური და მართველობითი, თუმცა ჩვენ გვარ ადამიანებს მართველობაში არასოდეს არ გააკარებენ, ეს საერთოდ ცხოვრების ლოგიკაც არის ხოლმე ასეთი, ისტორიულად ასე ყოფილა, იშვიათი შემთხვევა არის ხოლმე,
ბევრამეს სხვა გვარად შევცვლიდი იმ მიმართულებებს, რაც სიცოცხლის უნარიანობა, რაც ცნობიერება, მოდი ასე ჩავიტყვი რა ფილოსოფიური ტერმინოლოგიით, აი ცნობიერების განვითარება, ადამიანის შინაგანის სამყაროს ამაღლება, არატრაფარეტულად, არამედ სწორედ შემეცნებითი კუთხით, მისი გახსნა და განვითარება. ხომ აი ამ კუთხით მე ძალიან ვიზრუნები, რომ ეს ამგვარად მომხდარიყო. ერთ პატარა დეტალს გეტყვით, რომ მაგალითად რა ხდება ეხლა სპორტში, ხომ? დღეს ვერ ვასწავებ ჩვენ ბათუმელები, რომ ეს არის საკურორტო ქალაქი. აქ შეიძლება რომ ყვავოდეს სხვადასხვა მიმართულება სპორტისა, არა დავალებებით და პროგრამულად, არამედ ეს იყოს ბათუმელების ცხოვრების შინაარსი და იყოს შინაგანი ზეიმი, როგორც წესი ცხოვრებისა, რომელიც თავისთავად ადამიანს ეხმარება როგორც ფიზიკური, ასევე სულიერი განვითარების სფეროში. ჩვენ ვერ ვასწავებთ ელემენტარულად, ხელს არ ვუწყობთ პირველ რიგში, იმიტომ რომ თუ რამე სადმე გაკეთდა ისეთი ფასები ღირს რაღაცა, რომ დაუშვათ საცურაო ავზი იქნება თუ რაღაცა, ანუ ყველაფერს ჩვენ ვუყურებთ ბიზნესის კუთხით. ქვეყანაში არ შეიძლება ყველაფერს ბიზნესის კუთხით შეხედო. მე მაგალითად დარბაზის ქირაობაც კი მიჭირს ბათუმში იმისთვის, რომ ბავშვები ვავარჯიშო. თქვენ მე მგონი დარწმუნდებით იმაში, რომ მე ბევრი რამ შემიძლია ადამიანს მივცე, ახალგაზრდას ბავშვს მივცე, მაგრამ არ გაძლევენ საშუალებას. ისეთი არენდებია, რომ თითქოს და ლუდის ჩამოსასხმელ ქარხანას ხსნი. არანაირი იმის გათვალისწინება, რომ ესენი ბავშვები არიან და ამ დროს მათი შვილები არიან, ვისაც ხელეწიფება ეს გააკეთოს, ეკონომიკის სამინისტრო იქნება, ქალაქის მერია იქნება, თუ მმართველობა იქნება, რატომ არ უნდა იყოს ძალიან მცირედი და სიმბოლური გადასახადი, რომ ჩვენ ჯანმრთელი თაობა გავზარდოთ? მაგრამ გეტყვით, სამაგეროთ ეს პიროვნებები შემდეგ, როდესაც ვსხდებით მაგიდასთან ხოლმე, განსხვავებულის გარეშე არ ვსვამთ ჩვენ საზღვრგრძელოს, საქართველოს საზღვრგრძელოს, არ ვსვამთ მომავალი თაობისას, არ ვსვამთ წარსულისას. მაგრამ გადავხედოთ ჩვენს წინაპრებს, ცხრაძმა ხერხეულიძე, სააკაძე, სხვებს და სხვებს, დიდგორები რომ მოიგეს, შამქორები და ბასიანები რომ მოიგეს და დღემდე მოგვიტანეს, არასდროს ბიზნესის თვალით, მოგების თვალით სამყაროსთვის არ შეუხედიათ. და არა მარტო ბრძოლის ველზე, არამედ მთელი ცხოვრება ის ბრძოლის ველი, იმ მათი სწორი მსოფლმხედველობის და შემოქმედების და მათი მიდგომის შედეგი იყო. იქ მეფეც თანასწორი იყო და უბრალო მეომარის. ჩვენ ძალიან დიდ ბევრს ვლაპარაკობთ უფრო სწორად ისტორიაზე, წარსულზე და ასე შემდეგ, მაგრამ ის რაც ღირებულია, ის არ გადმოგვაქვს, ვერ ვითავისებ და ვერ ვიშინაგნებ. მე ვიტყოდი, რომ კრიზისია ქართულ სულიერ სამყაროში, რომ მე არ ვსაუბრო პოლიტიკაზე, ეს ჩვენი ყოფა ცხოვრებაა ყოველდღიური, ეს ჩვენს განვითარებას ეხება, ეს ჩვენ სხვალინდელ დღეს ეხება. სულიერი კრიზისია. რას უსურვებთ ბათუმს და ბათუმელებს? მე ვიტყოდი, რომ ეს არის გამორჩეული ხალხი. სიტყვა ტრაფარეტულია, მაგრამ ღრმად რო ჩავიხედოთ, ბათუმს თავისი მართლაც კულტურა, თავისი ისტორია, თავისი მოკრძალება და თავისი პეცი აქვს. ბათუმი არ არის აგრესიული, ბათუმი ნაკლებად ემოციურია. ეს იმას ნიშნავს, რომ როცა ემოცია, სადაც ხელოვნება, სადაც აღქმა, ემოციურობა და სულიერება არაკლია ბათუმელს, მაგრამ დინჯია, გონიერია და ბათუმელი არის ღრმა. ბათუმელს ტკივა და მე მინდა, რომ აი მათი სატკივარი, მათი საფიქრალი, მათი სულიერი მისწრაფებები, ეს ყველაფერი განვითარებული იყოს იმ პრობლემატიკაში, იმ პრობლემატიკების გათვალისწინებით, რაზეც უკვე მქონდა საუბარი. იყოს როგორც სპორტული ქალაქი, იყოს როგორც პოლიტიკური ცენტრი გნებავ, როგორც ეკონომიკური ცენტრი, რა სივრცე გვაქვს, როგორც ტურიზმი, ფილოსოფიური გნებავთ, რატო არ უნდა იყოს სკოლები, მიმართულებები, შემეცნებითი წრეები და ასე შემდეგ. მე ხშირად მშურს, როდესაც ვპოულობ ინფორმაციას და მეტნაკლებად ჩახედული ვარ მასეთ საკითხებში, რომ ეს იქნება ევროპის და გნებავთ რუსეთის ქალაქები, ხო? აი ამ კუთხით საკმაოდ დიდი ნაბიჯებია გადადგმული. ერთ პატარა დეტალს ვიტყვი, შეგიძლიათ ეს გაუშვათ და შეგიძლიათ არა. ერთმა შესანიშნავმა მოჭიდავემ, რომელიც ბრაზილიაშია წასული და 12 წლში აქვს შეჯიბრება და ყველა ველოდებით, იგი ჩემი სოფლელია, მან მითხრა, რომ ბაქოში, როდესაც ოლიმპიადა იყო ეხლა, თხილის საკრეფად იყო მოჭიდავე წასული, დაურეკეს, დატოვა თხილის კრეფა და ჩამოვიდა და წაიყვანეს ბაქოში. რა თქმა უნდა, შედეგი ვერ აჩვენა.
სამაგიეროდ ჩვენ ყველანი სვამთ სადღეგრძელოს საქართველოს მომავლისას და ძალიან დიდ პრემიებს ვღებულობთ. დანარჩენი გასაგებია, ხომ? ჯანსაღად მიუდგეთ, ეს ჩვენი ოჯახია, ჩვენი მომავალია. ჩვენ ყველამ უნდა გავითავისოთ ერთმანეთის სატკივარი, ქალაქის სატკივარი. Ნუ ვიცხოვრებთ ხევანდელ დღეს და მე და აღვნიშნო რომ ქართველებს ცოტა ეს გჩვევია. შორს ხედვა, ჩვენ ცხელი და ემოციური ხალხი ვართ. ზოდიაქოს ნიშნი ჩვენ ლომის ზოდიაქოში ვართ ტერიტორიულად. აქედან გამომდინარე ვართ ამაყები, გვიყვარს პირველობა, ხშირად წინ დაუხედავები ვართ ამ ემოციურობის გამო. ეს აისახა ჩვენის ქვეყნის რუკაზე. ეს ჩვენ ანალიზი უნდა დავიწყოთ საკუთარი თავიდან. მე ყოველთვის ამის მომხრე ვარ. საკუთარი თავიდან უნდა დავიწყოთ ანალიზი. მტერია, იგი ყოველთვის მტრულს გაგიკეთებს. შენ გინდ დააბრალე, გინდ არ დააბრალო. მასზე დაბრალება არ არის საკუთარი თავის გამართლება. უნდა დავიწყოთ საკუთარი თავის ანალიზიდან. უნდა გამოვასწოროთ. უნდა გავხდეთ, უფრო ღრმა უნდა გავხდეთ, უფრო ფილოსოფიური უნდა გავხდეთ, უფრო მეტი ჭვრეტა უნდა გამოვიჩინოთ მომავლისადმი. და უნდა წარსული აწყო მომავალი, ეს ყველაფერი უნდა გავაიგივოთ. არ უნდა ვიცხოვროთ მხოლოდ წარსულის მოგონებით, არ უნდა ვიცხოვროთ ილუზორული მომავლით, დღევანდელობით. და ადამიანის ბუნებაში სხვათაშორის ეს ფილოსოფიური პრობლემაა. ადამიანი ცხოვრობს წარსულით და ცხოვრობს მომავლით. ადამიანი ყველაზე ნაკლებად აღიქვამს რეალობას, აწმყოს აღიქვამს და ბედნიერი რო იყოს ადამიანი, მან აწმყო უნდა აღიქვას, იმიტომ რომ წარსული ისტორიული მეხსიერება მომავალი ეს არის ილუზორული ფანტაზიის წარმოდგენა, რომლის ჩიპი ადამიანის გონებაში ეფშადებული, მაგრამ სად არის რეალობა? სად არის აწმყო? აი ამ კუთხით ბევრი რამ გვჭირდება, მეტი განვითარება, მეტი ჩაღრმავება, მეტი განათლება და მეტი ხედვის გამოჩენა გვჭირდება. თორემ ვამბობ, წინ ვერ წავალთ. ილუზორული იმედი რომ მომაყველაფერი კარგად იქნება, ეს ისეთი ოპიუმია, რომელიც ჩვენ გაგვაბრუებს. გავა 10 წელი და ჩვენ კიდევ ვიტყვით რომ მომავალი კარგად იქნება, მაგრამ დავივიწყებთ იმას რომ 10 წელია გასული და არაფერი არ შეცვლილა, ისე როგორც 20 წელი არაფერი არ შეიცვალა.